მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია მწერალი ლაშა ბუღაძე. როგორ ახალ ლაშა? მადლობა, კარგად. შენი პირველი ეროტიული აღელვება ვინ გამოიწვია ბავშვობაში? თუ გახსოვს. პირველი ეროტიული აღელვება ალბათ პრინციპში საკმაოდ არაეროტიკულმა მოვლენამ, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც აღელვებასთან გვაქვს საქმე, უკვე ყველაფერი გაღელვებს. ეს შეიძლება ბოდა ყოფილიყო მოულოდნელი შემოსვლა კლასში, ვთქვათ, რაღაცნაირი მასწავლებლისა, რომელიც პრინციპში შეიძლება და არც ყოფილიყო ეროტიკული, მაგრამ ადამიანი იყო მომართული ასე, რომ ყველაფერში ეროტიკა დაენახა. ასე რომ, ნუ პრინციპში საუბრობთ გარდატეხის ასაკს. რაღაც ეს შეთამბეჭდება უკვე ფსიქოლოგთან მოვედი, სტუმრად უკვე ასეთი შეკითხვი დავიწყე. დღეს ვინაა შენთვის ყველაზე სექსუალური ქალი, ქართველი? საერთოდ რატო გვიჭირს აი ამ თემაზე ლაპარაკი და კონკრეტიკა? არ ვიცი, ეხლა ხან ვინ. არ ვიცი, ეხლა თვალებადი მოღრუბლულობაა. ესთეტიკური თვალსაჩინო, თხოთა შორის ეხლა არ ვიცი რამდენად ესე გამომი, მაგრამ თქვენი ტელევიზიის ხელმძღვანელი ძალიან მომწონს ქალბატონი თამარი, ჩვენიერი გარეგნობის ქალბატონია და ვეტრფი შორიდან, უკვე ფაქტობრივად აი მაღელვების პერიოდიდან გარდატეხის ასაკი როცა. იქიდან მოყოლებული? Ну, მე ცოტა გვიან დამეწყო გარდატეხის ასაკი. როგორ სახელმწიფოში გინდა რომ იცხოვრო? და რა არის ამისთვის საჭირო, რომ ეს სახელმწიფო ესეთი იყოს? Ну, ეს ძალიან სერიოზული საკითხია. Ну, პრინციპში ბანალურია პასუხი. სამართლებრივ წარმატებული რეალობიდან გამომდინარე. რა უნდა გაკეთოს? პირველი ნაბიჯები რა უნდა იყოს? Ну, არ ვიცი, ბევრი მიმართულება თავისთავად ხადია, ну, ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი გეტებოდეს ბრძნულად და ჭკუით. და არა ემოციით და არა ტემპერამენტით. თუმცა ემოციასაც ალბათ თავისი ადგილი აქვს. საერთოდ ეს სერიოზული შეკითხვაა ალბათ ისეთი. გამსაზღვრელი ბევრი რამისა, როგორ ქვეყანაში გვინდა ჩვენ რომ ვიცხოვროთ, იმიტომ რომ ხშირად არ აგვაქვს ჩამოყალიბებული, ვთქვათ, რა ტიპის ქვეყანაა ხალხი, აი რა. ხო, აი რაზე უნდა შე, აი როგორ ევროპული ქვეყანა გვინდა ჩვენ რეალურად და ვაცნობიერებთ რა არის ევროპულობა. ვთქვათ, ის ადამიანებიც, ვინც ყველაზე მეც ლაპარაკობენ თითქოს ევროპაზე და ევროპულ, ასე ვთქვათ, ევროპა ხო არ არის მხოლოდ გეოგრაფიული კატეგორია, ხო, ეს ღირებულებითი კატეგორია. ამიტომ პრინციპში რაღაც კონსენსუსი უნდა შედგეს და ნაწილობრივ ალბათ შემდგარიც არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ბუნებრივი ალბათ ისტორიული ინსტინქტი არის გადარჩენისას ცივილიზაციასთან იყო ორბიტიდან, ასე ვთქვათ. ფსიქოლოგიურად ვიზარ. ალბათ ბევრ რაღაცაში ვერა სამწუხაროდ, ჰომო სოვიეტიკუსები ვართ მაინც ბევრ რაღაცაში, მაგრამ ბევრ კომპონენტშიც საკმაოდ წინა ვართ. თუ შევედრებით ჩვენს მეზობლებს თუნდაც. მიშა იყო კაიხანს შენი მუზა. როგორ ფიქრობ, ვინ შეცვლის მიშას? ვიზე მოგიწევს ხშირად წერა? კარგი შეკითხვა. პრინციპში ალბათ ნებისმიერი პოლიტიკოსი საინტერესოა. თან მით უმეტეს აი ასეთი პოლიტიკოსი, როგორიც ხელ სააკაშვილია, რომელიც ძალიან სახასიათოა. უცნაურია, მრავალგვაროვანია, კონტრასტულია. მასზე დაკვირვება და მისი აღწერა, ну, ერთი სიამოვნებაა და თან სხვადასხვა ფაზებს გადიოდა ეს ადამიანი, თუნდაც აი 10 წელი გავიდა ვარდების რევოლუციიდან და სულ მინდა რომ აღმწერო ეს პროცესები, რაღაცების მონაწილე რამდენად ვიყავი არ ვიცი, მაგრამ მოწმე ხომ ვიყავი და არ მინდა რომ დამავიწეს ეს ამბები და მათ შორის მთელი ეს ისტორია პრინციპში უკავს სიხშირდება აი ამ ადამიანს და მის ხასიათს და მის ქცევას, რამაც დიდად განსაზღვრა ჩვენი რეალობა, ჩვენი პოლიტიკური რეალობა, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება და ქვეყანაც ასეთია, რომ ჩვენ უმეტესწილად რაღაცნაირად ვკიდი ვართ, ვეკიდებით ხასიათებს ჩვენი მართველებისა და მათი ხასიათი განსაზღვრავს ჩვენ. ვაცლავ ჰაველსა აქვს თათაშორის ნათქვამი, რომ აი პოსტსაბჭოურ ქვეყნებს ახასიათებს, რომ ხშირად პოსტსაბჭოურ ქვეყნებში ადამიანები ემსგავსებიან ხასიათით თავიანთ ლიდერებს. რაღაცა ორეულები ვით არიან მე, იმიტომ რომ ერთმანეთისგან იკვებებიან და პრინციპში ტემპერამენტით, ხასიათებით თუ სხვა თუ სხვა, ეს რაღაცნაირი დიალოგი ჩდება. თუმცა ეს არ გულისხმობს ურთიერთ სიყვარულს. რომელი ქართველი მწერალი მოგწონს თანამედროვე? თანამედროვე? ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი ავტორია, რომელიც ძალიან მომწონს, თუნდაც ახლა რათუ ამას თქმა, რომ ძალიან საინტერესო პროცესები მიდის ლიტერატურაში და თქვენ თავად წერალიც ბრძანდებით, არა მხოლოდ ამ გადაცემის
ავტორი, აი თუნდაც თამთა მელაშვილის წიგნი, გათვლა რომანი, რომელიც სამწუხაროდ ფართო საზოგადოებამ არ იცის, აი ეს უშველებელი ვეებერთელა წარმატება, რომელიც ამ რომანს ხვდა წილად გერმანიაში ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ეროვნული საყმაწვილო პრემიის მთავარი ჯილდო აიღო აი ამ რომანმა. ლაპარაკი გერმანიაზე, ხო? ნუ მასშტაბებზე, ინტელექტუალურ თუ პირდაპირ მნიშვნელობით მასშტაბებზე, მეგონი თქვა წარმოდგენა მეტნაკლებად შეიძლება რომ შევიქნათ. ასე რომ ძალიან ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება. ფიქრობ ქართულ ლიტერატურაში, მაგრამ ქართულ ლიტერატურას სამწუხაროდ დიდი გავლენა არ აქვს. ქართულ საზოგადოებაზე მარტივად რო ვთქვა, არც თუ იმდენად ბევრი წიგნი იკითხება და იყიდება, როგორც მე ვფიქრობ რომ იმსახურებს ქართულ ლიტერატურას. აი ვის დააწერინებდი აი ბოლო 20 წელიწადზე საქართველოს ისტორიის დიდ კლასიკოსებს რომანს? დიდ კლასიკოსებს, ქართველებს? თუნდაც არა ქართველებს. ვინ დაწერდა ყველაზე საინტერესოა? პრინციპში რაღაცნაირად თუ კი 90-იან წლებს გავიხსენებთ, რაღაცნაირად ქართული ლიტერატურიდან შეგვიძლია ჩვენ წავიკითხოთ ჩვენი დროც და ჩვენი ყოფა. აი თქვათ აკამორჩილაძის მოგზაურობა ყარაბაღში, ფალიაშვილის ქუჩის ზაღლები, ან თქვათ ოთარ ჭილაძის აველუმი, გოდორი და სხვები და სხვები. ახლა უამრავი ტექსტი შეიძლება გამახსენდეს. მე ახლა პროზაიკოსები ჩამოვთვალე. თქვათ იგივე რეაქტიული კლუბი, ხო, ან იგივე დათო ბარბაკაძის ხო ასეთ ამბობენ, ხო, სკანდალური ტექსტი, ნუ სკანდალს ხდება მე მგონი ესე ტიპის ტექსტი. ეს შეაჯამებინება. ალბათ ქართული ლიტერატურიდან ყველაზე მეტად დამაინტერესებდა მიხეილ ჯავახიშვილის კუთხე. ამ ყველაფრის აღწერისას ძალიან საინტერესო იქნებოდა, წარმომიდგენია რას დაწერთო და პოლიკარპე კაკაბაძეც კარგი იქნებოდა. ინტელექტს და განათლებას შორის რა განსხვავებაა შენთვის? ნუ პრინციპში განათლება შეიძლება რაღაცნაირი მოცემულობა, რომელიც ალბათ რაღაც აუცილებელ პირობებს გულისხმობს და გარკვეულ ეტაპს გულისხმობს და ინტელექტი ეს უფრო ფართო კატეგორია ცნობის მოყარეობის და თქვა კონკრეტულ დროში და კონკრეტულ ჩარჩოში შეიძლება არ მოთავსდეს. ინტელექტი უფრო ფართო პრეტენზია. ჩვენ გარშემო რატო აი ძალიან ცოტა გულწრფელი ადამიანი? დაკვირვები ხარ მაგას? იმიტომ რომ აი სოციოს აკამორჩილაძე წერს ერთგან რომ ქართველები ჩვენ ვართ ქცევის ხალხი, თუ გახსოვს. აი რატო? ანუ თავარია მოქცევა, არა, არამედ როგორ. და ამ ქცევისა და მიხედვით გაფასებენ შენ. აი ასე კარგად წარმოაჩინა თავი. ანუ რეპრეზენტაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და პრინციპში ხშირად აღეზიანებთ ადამიანებს, თუ კი გადაუხვევ ამ ქცევის ნორმებს და ისე მოიქცევი როგორც თვლი საჭიროდ. და თუ კი ეს ქცევა არ ჯდება აი ამ რაღაც საერთო კატეგორიებში ქცევის, შენ შემდეგ ალბათ მიუღებელი ხარ. არ ვიცი, ახლა გულწრფელობა ისეთი პრინციპში პირობითი ცნება, ზოგი მეტად გულწრფელია, ზოგი ნაკლებად, მაგრამ ნუ მეტნაკლებად ალბათ ესე ჩვენ საბჭოთა კავშირზე ვისაუბრეთ. ყოველ შემთხვევაში ფორმა შინაარს არ განაპირობებდა და პირიქით და ესეც ამის ინერცია. რატო გვიჭირს საჯაროდ აზრის გადმოცემა? საჯაროდ? აი თქვა ტელე კომენტარისას, აი რიგით ადამიანს ძალიან უჭირს გადმოცეს რას ფიქრობს. მე მგონი რომ აკრალია ეს. არ ჩამითვალო რაღაცაერ ლიტერატურო ცენტრიზმში, მაგრამ აქ პრობლემა გვაქვს აქმე უბრალოდ იმასთან რომ ადამიანები არ კითხულობენ. ტექსტთან არ აქვს შეხება და მაგ არ არის მიზეზი რომ აი თქვა სლენგს და რუსულს მიჩეული ვართ და ვერ ვანაცვლებთ. შეიძლება უბრალოდ ლექსიკური მარაგია ძალიან მცირე. და ლექსიკური მარაგი ფართოვდება მას მერე რაც შეხება გაქვს, თქვა, შენ ლექსიკონთან, ენასთან, სიტყვებთან. ანუ რაღაც აზრი იბადება, მაგრამ ადამიანს არ ახსენდება ის სიტყვები, რომლითაც უნდა გამოხატოს ეს აზრი. ამიტომ ჩნდება შორისდებულები, ერთი და იგივე სიტყვები. ადამიანმა შეიძლება ისე გაიაროს თქვენი ცხოვრება, რომ მხოლოდ 25, ასე თქვა, სიტყვა ტერმინი იხმაროს, ან რაღაცა ბურუნვა, ან რომელიმე განსაზღვრული წინადადება და თქვა სტერეო კლიშე, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაინც ჩვენ არ გავახსენდება. აი თქვა ხო Facebook-ში მაგალითად Facebook-ის ერთ-ერთი პლუსი ის არის, მე თუ მკითხავ რომ რაღაცნაირად აიძულა Facebook-მა რომ ადამიანებმა იკითხონ და წერონ. რანაირად კითხულობენ, ან თქვა რანაირად წერენ, თქვა ზოგიერთები ეს სხვა საკითხია, მაგრამ ხო იძულებულია ადამიანი რომ წეროს. იქ არის დიდი პრობლემები. სოციალურ სამასწინათ რაღაცა თემებს ვასწორებდი. სკოლის მოსწავლეების რაღაცა ლიტერატურული კონკურსი იყო და იქ აღმოვაჩინე რამდენჯერმე ასეთი კკჰ, მაგალითად დ ზალიან. და ვერ მივხვდი და შემდეგ გამოცდილი ადამიანები იყვნენ და მეთქეს რომ პირდაპირ ზედროდესაც შეიძლება ეგზამენებს აგზავნიან ტელეფონით, პირდაპირ ლათინური
შრიფტი გადმოვიდა ქართულზე და ამოვარდა ხ ამოვარდა ძ ამოვარდა დზ მაგრამ ეს კიდე სხვა საკითხია პრინციპში ალბათ მე ვფიქრობ რომ ზოგადად გამოუთქმელობა რაღაცის გამოხატვის შეუძლებლობა დაკავშირებულია ლექსიკურ სიმწირესთან თბილისელ გოგოებს რამდენ კატეგორიად დაყოფთი და რა კატეგორიებად რა ვიცი ეხლა გაჩნია, თქვათ, რა კუთხით შევხედავთ თბილისელ. აი ზოგადად, როგორი გოგოები შეგხვედრიან აი ეს კატეგორიების მიხედვით. ნუ რა ისე, მე ვთქვათ ერთი რომანი მაქვს ადრე დაწერილი, თითქმის 10 წლის წინ და იქ სწორედ ვცდილობდი დაკვირვებას და ეს ზანსასემონო პროცესი იყო პრინციპში. შენი პირველი შეკითხვა მაგსენდება აქ. რო დასაც წერდი, თქვათ, ბოლოს არის მოსავლეების აღწერა, ამ პერიოდის მოსავლეების აღწერა მიდოდა და პრინციპში ეს იყო მაინც ერთი ერთგვაროვანი ჯგუფები, სადაც პრინციპში ინდივიდუალურობა ცოტათი სათაკილოა. ანუ რაც უფრო გავხარ სხვას და რაც უფრო კონიუნქტურული ხარ, უფრო კარგია და უფრო სწორია, ვიდრე იყო გამორჩეული. ანუ მაშინ ვიფიქრე, რომ გამორჩეულობა არც თუ იმდენად სასიამოვნოა მათთვის. აი რაღაცა ერთი ჯგუფია, ერთი ლექსიკა, ერთი ვარცხნილობა, ერთნაირი ყურება, ერთნაირი დასემდიანება, ერთნაირი გართობა. დღესაც ეგრეა? Ну, მეტნაკლებად არის, მაინც 10 წელიწადში ბევრი არაფერი არ შეიძლებოდა ჩემიას. ბიჭებშიც იგივეა, აი იგივე პრინციპი მოქმედებს. ალბათ. ალბათ, ну, ერთ რაღაცას ვატყობ, რომ თქვა, აი რაც ხო ჩემ ბავშვობაში იყო, რომ რაღაცა ტიპის, ხო, ჩვენი საერთო ბავშვობაა ეს, ბუნებრივია, რომ რაღაც რომანტიკული შარავანდედი ახლდა და რაღაცა საინტერესოობა იყო. ესეთ ფათერაკებიან ცხოვრებაში და ცოტა ძველ ბიჭობა, ცოტა ღვერა, ცოტა საქმის გარჩევა და ასე შემდეგ და ასე ეს ცოტა ანაქრონისტულად ჩანს დღეს. ანუ მე მგონი დღევანდელი თაობა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით უფრო ამბიციურია და უკვე იცის ფასი. ცოტა ესე გამომივიდა ახლა რაღაც ერთები პედაგოგიურად, მაგრამ ფასი წარმატების იცის და ამიტომ ამაუდგა ფლანგვა დროის მე მგონი ყველაზე დიდი გამოცანა რა არის შენთვის, აი რასაც დღემდე ვერ მიხვდი? ხა, პრინციპში ალბათ შორს სარწავალ დელფოს თავარი, ასე ვთქვათ, თეზისიდან, ხო? შეიძლება თავი შენი, ასე რომ ახალსაც ვერაფერს ვერ ასე ვთქვათ, დავამატებდი ამას, იმიტომ რომ პრინციპში კაცობრიობა სწორედ ამას უტრიალებს. საკუთარი თავის შეცნობას და საკუთარი თავი არის ყველაზე დიდი საიდუმლო ადამიანისთვის ალბათ. ღმერთის თუკწამს. Ну, იცით რა, ჩვენთან ისეთი მართლაც კონიუნქტურა ჩამოყალიბდა, რომ უკვე მართლაც გარკვეული უხერხულობა მაქვს, როდესაც საჯაროდ ლაპარაკობენ ადამიანები საკუთარ რელიგიურობაზე, მაგრამ ну, ვფიქრობ, რომ მე მეტნაკლებად რელიგიური ვარ. Да, ცხადია ალბათ, ნამდვილად არა ვარ ათეისტი. აი რატო ექცევა საქართველოში ამ ხელა ყურადღება პოლიტიკას და რელიგიას, აი გამორჩეული ყურადღება? იცით, მე ვიტყოდი, რომ ორივეს ექცევა საკმაოდ ზედაპირულად ყურადღება პრინციპში, იმიტომ რომ ვთქვათ, სხვადასხვა რაღაცეებია ბუნებრივია, მაგრამ იმიტომ ხო არ არის რომ ამ ხელა ეს ყურადღება რო ზედაპირულია. ხო, შეიძლება. ყოველშვიდში ჩვენ რელიგიისადმი საკმაოდ ზედაპირული მიდგომა გვაქვს და პრინციპში ერთ წერას დავესესხები, რომ ისეთი ეტაპია ახლა, რომ თითქოს განმანათლებელია, ნუ წმინდანი ნუ არ შემოსულა საქართველოში. ანუ პრინციპში ჩვენ ფორმალურად ვართ რელიგიურები, მაგრამ რეალურად აი ეს ჩვენი რელიგიურობა არ გულისხმობს მაგალითად ქრისტიანულ იდეალებს ან პრინციპებს. რატო რა არის ეს მიზეზი? Ну, ბევრი მიზეზია. ეს არის ასე ვთქვათ, ძალიან ცნობილი თქმა, ხო, ფილოსოფიური, ვთქვათ, იგივე ქრისტოლოგიაში, რომ ქრისტიანობა არ არის მხოლოდ რწმენა, არამედ არის ცოდნაც. იმიტომ რომ ცოდნა მნიშვნელოვანია, ცოდნის გარეშე შეიძლება შეშექმნა ფეტიში. კერპი, რომელსაც დაარქვევ ღმერთს და სინამდვილეში ეს არ არის ღმერთი, ეს არის აი ეს ცნობილი ალუზია, ხო? მოსე როდესაც ადის სინას მთაზე სალოცავად და სანამ ისასულია, მანამდე იქ შექმნია რაღაც ხარის თავს დაარჭობენ ადამიანები, ხო? პალოს და დაიწყებენ ლოცვას. ცოტშივე შექმნია რაღაც ღმერთის კარიკატურას, ორეულს. იმიტომ რომ მათ არა აქვთ ცოდნა, შეცნობის უნარი არა აქვთ, მოდუნებული აქვთ და შესაბამისად манипуляციაც ადვილია ასეთი ადამიანების. რამე განსხვავება თუ არის შენთვის ზვიადისტებს, მიშისტებს და ქოცებს შორის?
ეგზალტაციის კუთხით არ არის გასხვავება. თუმცა ფორმები, თქვათ, თუ კი ზვიადისტებში რაღაცა ეროვნული ნარატივი და ლექსიკა უფრო წამყვანი იყო, თქვათ, მიშისტებში ეს ლექსიკა არ გვხვდება. მიშისტებში არის რაღაც პროგრესი, მოდერნიზაცია, აი ამაზე აპელირებენ. თქვათ, ცალკე ოცნების ასეთი ფანატიკოსებშიც რაღაცა მათი მახასიათებელიც უფრო ისეთი урбанистული ქალაქური მოვლენა, მაგრამ პრინციპში ნებისმიერი სახის ფანატიზმი ძალიან კომიკურია და ამ ფანატიზმით ეს ადამიანები გვანან ერთმანეთს. მაგალითად, მე მქონია, მე მინდოდა ბოდიზ გიხდი, ასეთი რომელიღაც ბლოგი დამწერე რადიო თავისუფლებაზე და მინდოდა დაბეჭდა, მაგრამ მე გადავიფიქრე კიდეც და ერთ აბსოლუტურად ერთნაირი ლექსიკით და ერთნაირი პრინციპით მამუნათებდნენ, რბილად რომ თქვა, სააკაშვილის მხარდამჭერები, ეგრეთ წოდებული მიშისტები და ეგრეთ წოდებული, მოდი ასე ვთქვათ, ბიზნესისტები, ვერ ვიტანამ ისტებს, მაგრამ ნუ ასე. ეს ორი იდენტური ტექსტი, ორი იდენტური ადამიანი, ორი იდენტური პათოსით. ედუარდისტები რატო ამოვარდნენ ამ ჯაკი? ედუარდსაც ყავდა თავისი ეგზალტირებული ჯგუფი, ყავდა ისეთი სახელოვანი. არა ესეთი სახელოვნები, რომ ისინი დაკომპლექსებულები იყვნენ. მათ ჰქონდათ ლეგიტიმაციის ძალიან სერიოზული ფსიქოლოგიური და პოლიტიკური პრობლემები და ჩუმად აქებდნენ და ჩუმად ტიროდნენ. ედუარდზე მე მახსოვს ვადების რევოლუციის პირას, აი ვთქვათ, ზუსტად ერთ-ერთ გადაცემაში ვიყავი სტუმრად, ჩემს კოლეგასთან ერთად და იქ ისდა ერთი ქალბატონი, შესაძლოა ქალბატონია თავისთავად, მაგრამ უცბად აი ესეთი თვალებით შემომხედა პაუზის დროს. რაი დიდი ფანატიკოსი მიყურებდა ამთებული ცეცხლოვანი თვალებით. აა და ეს იყო დიდი დიდი მოყვარული ედუარდისა, როგორც ეგზისტენციალური მისი გმირის და აი აქ-აქ უცბად რაღაცა ორეული გაჩნდა მისი სახით და ამიტომ თუმცა ეს ადამიანები უფრო ჩუმად იყვნენ. ქართულ ოცნებაზე რას ფიქრობ? აი მის შემადგენლობაზე. თქო ძალიან კონტრასტულია. ძალიან კონტრასტულია ნამდვილად და ეხლა არიან ადამიანები, რომლებიც ნოსრულიად გაუგებარია ჩემთვის და მიუღებელი, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც მე სიმპათიურებიან, როგორც პოლიტიკოსები და პიროვნულადაც მე სიმპათიურებიან, გულწრფელად რომ გითხრათ და მინდა რომ მათ უფრო გქონდეთ მეტი გავლენის ეკნებათ, როგორ ფიქრობ? Ну, არ ვიცი, ეს უკვე საზოგადოებაზეა. დამოკიდებული. რომელიმე დიდეთ არ განსხვავდებიან საბოლოო ჯამში ქართველი პოლიტიკოსები ერთმანეთისაგან. მოგწონს რომელიმე? გამოურჩეულად, გამოკვეთილად? Ну, რა ვიცი, ეხლა რა, მე მაგალითად ეხლა მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს თუ შევხედავთ, მე ვფიქრობ, რომ მე საკმაოდ დიდი სიმპათიით ვარ გაწყობილი ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ. მე მომწონს ეს ადამიანი, როგორც წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას. პირველ ქართულ პორნოგრაფიას რას დაარქმევდი? რატო გადამეკიდი ამ პორნო? მაინტერესებს შენიაზე. პეპე სექსუალურ პირველ ქართულ პორნოგრაფიას? და ეს სიუჟეტი სადგან ვითარდებოდა შენთვის? არ ვიცი. სხვათა შორის აი აქ ერთხელ ვამბობდი კიდეც ვთქვათ, ჩემ კონტექსტში ან ჩემი კოლეგების კონტექსტში, სადაც რაღაც დროს შენს შეხვედრია ეს კრიტიკა. რაღაცა სწორედ გვაბრალებდნენ ხოლმე, რომ ვთქვათ, რა დაწერეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ბრალდებლები რაღაც საშინელებებს იგონებდნენ, რაც თითქოს და ჩვენს მიერ იყო დაწერილი. ასე ვთქვი, არ იყო ჩვენს მიერ დაწერილი, იყო მათი ფანტაზიის ნაყოფი და ეს იყო ნამდვილი უხეში ბანალური პორნოგრაფია. ასეთ სიმაღლეებს ვერც ვერ შევწმებოდი და ვერც რომელიმე ეგრეთ წოდებული ჩემი სკანდალური კოლეგა. ამიტომ ამ კრძალავისგან მოდის ყველაზე დიდი პერვერსია სინამდვილეში და ყველაზე დიდი უხერხულობა, იმიტომ რომ ეს საოცრად ვულგარულია და საოცრად უხეშია. მაგრამ თავისთავად ახლა შეშეკითხოს და უბრუნდე, მე არ მახსოვს. საერთოდ მე შენ ალბათ ჩვენ ძიმე ბავშვობა ქონდა იმ კუთხით, რომ ჯერ ერთი ახლა დღევანდელ ახალგაზრდებს წარმოდგენაც კი არ აქვს, რომ ჩვენ ქონდა სამი ცალი ტელეარხი. თბილისი, მოსკოვის ცენტრალური და მოსკოვის მეორე და ისეთი საშინელი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი, რომ კვირაში ერთხელ შაბათობით გვაჩვენებდა ფილმებს 1000 ჯერ ნანახს, მაგრამ მაინც დიდი ქვითინით და სიხარულით აღბოდით და პირველი ახლა წარმოგიდგენთ პორნოგრაფია ამ დროს, ოდესაც ჩვენ კვირაში ერთხელ გაყურებინებდა ფილმს, რა შოკს მოახდენ და ჩვენზე და რაღაც ასეთ წავაწყდი სადღაც. Ну, ძირითადად დაბადების დღეებზე ნახულობდი ხოლმე ტექნოლოგიურ თუ ესთეტიკურ ამ გარღვევებს, მაგალითად ანტენიანი ტელეფონი, მაგალითად რაღაცა საშინელებათა ფილმი და იქვე წავაწყდი სადღაც რაღაცა პორნოგრაფიას. სხვათა შორის არაზოს დამავიწყდება ეს, აღწერილი იყო ეკატერინე მეორეს ამბები. ოღონდ აი ამ
პორნოგრაფიული კუთხით. Да, ესეც ეს დიდი შოკი იყო. ბევრი ვერ გაუძლო ამას. საერთოდ ფილმებმა და ტელევიზიის და მედიის შემოვარდნამ, მე გაგახსენებდი იმ ეტაპს, როდესაც შემოვიდა გადაცემა ვიდეო-ვიდეო 4 შაბათობით. ეს არის 90-იანი წლების მიწურული. უდიდესი შტაბეშტელება მოახდინა ამან. მაგრამ პრინციპში მე ვფიქრობ, რომ გარკულმა ფილმებმა დაუპეს თაობები. აი თა პირდაპირ მნიშვნელობით გაანადგურა მე სერჯიო ლეონეს აკრძალავდი, როგორც ერის გენოციდის ერთ-ერთ ყოველგვარიერულის განაშემდეგ, რო ვთქვა. ერთხელ ამერიკაში თქვათ ეს შრამიანი ნაიარევის სახე უკაცრავად და სხვადასხვა. აი მუსრი გაავლო. ძალიან ბევრ ახალგაზრდას, იმიტომ რომ ახალგაზრდა ადამიანებმა დაიწყეს მათი რეტროსპექცია პირდაპირ მნიშვნელობით თავის ცხოვრებაში. აი განახლებული თბილისი თუ მოგწონს, აი თელავი, ბათუმი, კი, და ნასაკვირველია უდაოდ. ძალიან მომწონს, ცხადია. ძალიან მომწონს და ეს ნამდვილად ჩვენ ბახასიათებს ეს, როდესაც რაღაცა გაკეთებულს არ ვაფასებთ ხოლმე, ძალიან სამწუხაროა. და ასე დროს ადამიანები ვერ ფიქრობენ, არ ფიქრობენ, რომ მათაც ასევე შეაფასებენ, თუ კი არა ობიექტურები იქნებიან ისინი სხვების შეფასებისას. ნასაკვირველია მომწონს თავისთავად, თუმცა არის რაღაც ელემენტები, რომელიც თქვათ ესთეტიკურად, თქვათ მე უფრო სხვაგან გავაკეთებდი, სხვაგან ჩავსვავდი თქვათ რაღაცას, მაგრამ ყველას თავისი გემოვნება აქვს. ჰიგიენასთან რატო გვაქვს ესეთი დაძაბული ურთიერთობა? როგორ ფიქრობ? ეს სხვათაშორის მინდოდა ამაზე დაწერა სერიოზულად, მაგრამ ვიფიქრე რომ ვერ გამიგებს. ამოხსენი ეს 60. ვერ ამოხსენი სხვათაშორის, მე მახსენდება თუ არ ვთქვი შარშანდელი პატრიარქის ქადაგება, სერიოზულად მახსენდება, როდესაც პატრიარქმა მოუწოდა მრევლს რომ იბანავეთ, მახსოვს ასეთი რომ იბანავეთ. მე როგორც ჩანს დიდი შედეგი ვერ გამოიგო. ეს არც პატრიარქი. არ ვიცი, ოღონდ მე ეს მოვისმინე და აბსოლუტურად აი ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ნამდვილად ვიგრძენი რომ ესე იგი პრობლემა არის არამხოლოდ საერო დონეზე, არამედ ამ შემთხვევაში სასულიერო დონეზეც და ამის მერე რაკი როგორც შედეგი არ ყოფილა, შემდეგ მოყვა პატრიარქისავე გადაგება ასეთი სახის რომ ქალებო დაბანეთ მამაკაცები. ვიფიქრე რომ იქნებ ამ კუთხით მაინც რაღაცა გავლენა მო. Ну, ყოველ შემთხვევაში ასია თუ ისია, როგორცაც არის ეს პრობლემა. ეს პოზიცია. თქვათ არ ვიბანავებ, იმიტომ რომ არ იმსახურებს ეს ქვეყანა ბანაობას. ცოტა ესეთი რაღაცაც არის ახლა მაგალითად არ მინდა პროფესიული განსაზღვრება ჰიგიენის კუთხით, კლასიფიკაცია, მაგრამ ზოგჯერ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ ადამიანი გაბრაზებული, ატყობრო გაბრაზებულია, თქვათ, სამსახური არ აქვს, არ მოწონს ის რითიც სამწუთას არის დაკავებული და ამიტომ ჟის სამყაროს თავისი უბანაობით და უბალობით, მოდი ასე ვთქვა და ჟის მის გვერდზე მყოფსას, აი დაისაჯეთ. არ ვიცი სამდენ გაცნობიერებულია, მაგრამ ყოველშე რაღაც ეგზეკუცია არის სოციალური. არ ვიბანავებ და თქვენც დაგწამლავთ. რომელი უფრო გულწრფელი აქტი იყო შენთვის? ილიას მკვლელობა თუ წმინდანად შერაცხვა? გულწრფელი აქტი? ძალიან საინტერესო კითხეა. იცი რა არის ახლა ილიას მკვლელობა? ნუ გულწრფელები იყვნენ, თქვათ, ნუ მე ნაკლებად სოციალ-დემოკრატებს აბრალებე, ხომ? თქვათ, ფილიპე მახარაძეც ჩნდება იქ და ნუ ბუნებრივია ისინი გულწრფელები იყვნენ, რომ ილია ჭავჭავაძე ყველას უშლიდა ხელს. მარქსისტებს, ბუნებრივია იმპერატორის ოხრანკას ყველას, იმიტომ რომ რეალურად ილია ჭავჭავაძე გულისმობდა ნამდვილ ავტონომიურობას, ხო? საქართველოსას. მაგრამ აი ეს მეორე მომენტი, თქვათ, მე უკეთ ვერ ვიტყვი ვიდრე ეს თქვა გიორგი მაისურაძემ თავის ერთ-ერთ წიგნში. ეკლესიამ ილია ჭავჭავაძის გაწმინდანებით პრინციპში ის გამოაცალა სეკულარულ საზოგადოებას და ასე ვთქვათ თავის აქცია, რითიც პრინციპში რაღაც გარკვეული ერთგვაროვნების დაღი დაასვაო. ვერ ვიტყვი, რომ ილია ჭავჭავაძე ძალიან დიდი მოვლენაა და მისი რაღაც კონკრეტულ ჩარჩოში მოქცევა, თუნდაც ეს იყო ძალიან საკრალური ჩარჩო, ძალიან რთული იქნება. მაგრამ პრინციპში ეს მცდელობა იყო საზოგადოებისგან, ასე ვთქვათ, წართმება და წაღება აი ამ მომლენისა, რასაც ილია ჭავჭავაძე ქვია. ილია ჭავჭავაძე ხო თვითონ პრინციპში ღირებულებაც არის, ხო? მხოლოდ ბიოგრაფია არ არის. აი, სასწაული რომ მოხდეს და მეფეთ რო გაკურთხონ, მასხარად ვის აიყვანდი? ვის შეარჩევდი მასხარად? ну ეს არ ვიცი. ну мало, ესეთი რაღაცა, მე ესეთი ბედი მაქვს, მე პირიქით წამოყვანდი. არსებულ მონარქიას ვის შეურჩევდი? არ ვიცი, იცი რა, არსებული მონარქები სხვათა შორის არიან ჩემი თანაკლასელები და ბავშვობიდან ერთად
გავიზარდე და ისინი პირობულობა ძალიან მიყვარს მართლა ძალიან. აი მაშინ ეთყობოდათ მონარქიული გატაცებები. იცი რა არის ანას ბავშვობი და ყოველთვის ეთყობოდა რომ ნამდვილად დედოფალი იყო ნამდვილად ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. ნუ ხა ეს უკვე სხვა საკითხია თუ კი ჩვენ რამდენად მოგწოს ან არ მოგწოს და მიგვაჩნია პრაგმატულად ჩვენი ქვეყნისთვის კონსტიტუციური მონარქია და სხვადასხვა და მე ვფიქრობ რომ არ ჭირდება ჩემ ქვეყანას მონარქია მაგრამ რაც შეეხება თვითონ მონარქებს მამის პატივი ხვთაწილად რომ მათთან ერთად გამეარა ტანჯველი 10 წელიწადი და შეყვარებულიც კი მყოფილიყავი უმცროს დედოფალში და ფაქტობრივად დღემდე შეყვარებული ვარ მოდი ასე ვთქვათ ეს არ გადის იყო ცოტა რუსთაველის ვარიანტებიც სხვა ჩემ თანაკლასელებშიც მაგრამ ეს ყველაფერი არ გარა რაღაცა სხვანაირად სხვანაირ ფორმებში გადაიზარდა სხვა რაღაცას ველოდით მაგრამ სხვა განწავიდა ერთი სიტყვით ჩემთვის ართულია რომ მე წარმოვიდგინო თავი რაკე ასე ვთქვათ ფაქტობრივად 6 წლიდან უყურებ რეალურად ერეკლეს შთამომავლებს საკლასო ოთახში და გადამიწერია კიდეც მათგან და მათაც გადაუწერიათ და ძალიან ახლოს ხოლმე ასეთი ტკივილებიც არის კი მე ქართლის მამას რას დააჭერინებდი ხელში კადრის მამას დააჭერინებდი ხელში ნუ ახლა ალბათ ისევ აქ დანაჩანგალთან მივდი ბათრების შემთხვევაში ალბათ დიდი მადლობა წარმატებებს დიდი მადლობა